Ეს ძალიან მოკლედით ვიტყვი, იმიტომ რომ არსელის რეპორტაჟი გვაქვს და გვიდა რომ აყურებელს დაუთმოთ ეს რეპორტაჟი და აი რითიც როგორც ეს დაიწყეთ ეს რეპორტაჟი რა რა არის, ანუ რის თქმა მინდოდა ხო, ჯერ მინდოდა რომ აყურებელისათვის გამეცნო ანა ცოტა სხვანაირად და არ ვიცი როგორ გამომივიდა ერთი და მეორე ზოგადად ადამიანები არის რაღაც ამბები რასაც ხედავთ მაგრამ ვერ ვამჩნევთ. კი, გეთანხმები. და მე ვფიქრობ რომ რაღაცა ესეთი მცდელობა იყო რომ რასაც ხედავთ ის დავინახოთ კარგად. რაღაცა ესეთი ხაზი აქვს ჩვენს რეპორტაჟს რომ სადა რომელიც გავაკეთეთ მე და ანამ ერთად. და დარწმუნებული ვარ დიღმის კარი ბევრს არ ექნება შემჩნეული და აი რომ რა თქვა განჯის კარზე ახლა იმიტომ რომ ის ცოტა სხვაგან არის ქალაქის სხვა მხარეს არის ხო მოდი ვნახოთ იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვამბობ და მე მეც შემოვიერთდები ვნახოთ მოდი რეპორტაჟი ანა წარმოიდგინე 1001 ღამის ბრწყინვალე სიუჟეტი როდესაც გმირი შედის აღმოსავლურ ქალაქში და ეს ქალაქი არის გარშემორტყმული ფრიალო კლდეებით მიუვალკლდეებზე ეს ქალაქი და მას იცავს დიდი გალავანი და ციხე კოშკები. აი, ასეთ ქალაქთან მოგიყვანდი ახლა მე შენ. უფ, წარმოვიდგინე და მომინდა რა იმ ეპოქაში მოგზაურობა. აი, იმ ეპოქაში მოგზაურობა და ასეთი ქალაქი არის თბილისი. ეს არის თბილისის მთავარი შესასვლელი. ასეთ ქალაქი ყოფილა თბილისი ჩემთვის, იმიტომ რომ აი ამ ხრიდან და ასეთი განწყობით მართლა არასოდეს შემიხედავს თომა თბილისისთვის. აი გალავანი აქვს ფაქტობრივად და შესასვლელიც ყოფილა, ეგეც არ ვიცი. სულ სხვანაირი, ხო? სულ სხვანაირი. ჩვენ შემთხვევაში ადამიანები ხედავთ, მაგრამ ვერ ვამჩნევთ. არადა ის რაღაც არის ჩვენს თვალწინ და ჩვენს თვალწინ ბევრს. შეიძლება ზღაპრულიც კი ხო? შეიძლება ზღაპრულიც, მაგაც ეს არის ზღაპრული. წარმოიდგინეთ, ეს იყო თბილისის მთავარი შესასვლელი 1000-წლეულების განმავლობაში. აღმოსავლეთიდან შემოსასვლელი იყო, ამას ქვია განჯის კარი. აქ მოდიოდნენ ინდოეთიდან, სპარსეთიდან, აქლებებით, რა ვიცი, ჯორებით, ცხენებით, სამხედროები, ჯარისკაცები მოდიოდნენ, აქ მოდიოდნენ, რა ვიცი, მაწანწალებით, ვისაც ქალაქში უნდა მოხვედრა. ასე რომ ჩვენ ახლა შეგვიძლია შევიდეთ 1000-წლეულების წინ არსებული კარიბჭით ჩვენს ძველ დედაქალაქში. შევიდეთ და წარმომიდგენია როგორი ცოცხალი იქნებოდა აქაური სიტუაცია. ალბათ რიგი ქალაქის შესასვლელში. შეიძლება სიმღერაც გაჩაღებული იქნებოდა ჭამასმა რა. ოცონიენთო. ალბათ. შევედით ჩვენ ძველ ქალაქში ძველი გზით. აი ნახე როგორი ხევია. ხო. ღრმა ხევია ძალიან და აქ იყო ხიდი, ოღონდ რა თქმა უნდა ეს ხიდი არა, ეს არის უკვე ახალი ხიდი. ნახე. აი იქით არის. ნანგრევებია თომა. ნანგრევები არის. ხო, გამომდის. ძველი ხიდის, რომელიც აი ესე შედიოდა ქალაქში და აი ახლა გადავიდოდა ადამიანი ხიდზე, აი ასე, ჩვენც გადავიდეთ ახალი ხიდზე. გადავიდეთ. და აი ერთხელ კიდე მინდა შეხედო აი აქედან როგორი იყო ქალაქის შესასვლელი? როგორი ფილოსოფია ჰქონდა და როგორი კონცეფცია ჰქონდა რა? კი, და როგორი დაცვა და უსაფრთხო იყო. არ ჩანს ხო ფაქტობრივად ეს მთლიანად ფარავს და რა შთამბეჭდავი იქნება და უკვე რა შედიხარ ქალაქში. ხო, ესე ძალიან საინტერესოა და აი ჩვენგან არის დაახლოებით 30 დაბიჭი, სადაც ეკი და ძალიან დიდი ჭიშკარი, რომელსაც ეხლა განჯის კარი, ამიტომ ქალაქი განჯა იყო ყველაზე ახლოს დიდი ქალაქი და იმიტომ ეძახდნენ განჯის ხედან შესასვლელს, ანუ განცდა მაქვს უკვე რა რაღაც ძველ დროში ვარ და ამ გზას გამოვდივარ მეც რა, კარგია. აი აქ იყო ეს დიდი კარიბჭე, რასაც გეუბნებოდი, აი ასე უყვებოდა და აი ასე არის დიდი ხმაური და გჩენთ რომ გაიღებოდა შემოვიდოდნენ ადამიანები. მაღალი იქნებოდა ძალიან. ძალიან მაღალი, ძალიან დიდი. ხის ოღონდ რკინის ფურცლებით, მასიური რკინის ფურცლებით იყო გამაგრებული და შეხედე რამ ხელა კოშკი იცავს აი ამას. ესე ხომ მოუყვებოდა. ხლა აქ იყო ჭიშკარი და აქ ძლდებოდა გალავანი და მოდი ახლა ვნახოთ რა ხდებოდა თბილისის მარცხენა მარცხნივ. ნახოთ. თომა, რანაირად აღწერე ყველაფერი? აი, არასოდეს არ წარმომიდგენია და არ მიფიქრი ამ ყველაფერზე. ესე ამ თვალით არ დამიახარ. მე მგონი ახლა აი შენ სული შეგეკრას ადამიანს, აქედან რა დაიხედები? როგორია? მე ხთახევი. ეგრევე მიხვდები რომ ეს არის ზღაპრებში აღწერილი ქალაქი. ძალიან ლამაზია. მულტიკულტურული ქალაქი იყო. აქ ცხოვრობდნენ ქართველები, ირანელები, სომხები,
ებრაელები, ძალიან ბევრი წარმოშობის ადამიანი, აზერბაიჯანელები და ყველას მუზა იყო თბილისი, არაბები. მოდი ავიდეთ ახლა და ნახოთ უკვე როგორი იყო თვითონ ქალაქი. გადავხედოთ ქალაქს უკვე ძველი ქალაქიდან. ხო, ავიდეთ. აი ამ გარემოში ახლა შენთან ერთად რომ მოვხდი, შენი მოყოლილით ისე გამიმძაფრდა ეს ემოციები. ხო. და ის საიდან აირჩიე ეს პროფესია და როგორ გიყვარს? აი თითოეულ სიტყვაში და წინადადებაში იგრძნობა. რა ბედნიერებას განიცდი, როდესაც სხვასაც გადასცემ შენ ემოციას. იცი რა, მე მგონი მე დავიბადე ამ პროფესიასთან ერთად. ოღონდ მართლა? მართლა. მე არ მახსოვს ის დღე, როდესაც შემიყვარდა ისტორია. მე მგონია, რომ დავიბადე, უკვე მიყვარდა ისტორია და მშობლებმა ალბათ დიდი დედამ ითამაშა ძალიან დიდი როლი ამაში. მაგრამ კიდევ აი არც ერთი შემთხვევაში არ ყოფილა არც ერთი დღე, რომ მე თქოს აი მინდა რომ ვიყო სხვა პროფესიის ადამიანი, ან ბავშვობაში რა თქვა თან მეხანძრე, ან პოლიციელი, ან იურისტი, აი არასოდეს ვიცოდი რომ ცხოვრებას ყოველთვის დავუკავშირეთ ისტორიას. აი რამდენჯერაც ვიფიქრე აი გადამიფასებია მაგალითად აი სწორს ვაკეთებ თუ არა, სწორი გზა მაქვს თუ არა არჩეული. აი რომ მითქვამს ეს საკუთარი თავისთვის არასდროს არ მიფიქრია რომ აი რაღაცაში შევწდი და აი შენ პროფესიაში როგორ არის? აი შენ არ ქონია ეს გადაფასების შემთხვევები? მე მქონია, კი, ძალიან ბევრჯერ მქონია და ჩემი არჩევანიც პირველი რაც იყო იურიდიულზე ვსწავლობდი და სულ სხვაგან იყო. მე ვისწავლე სამხატვრო აკადემიაში და ბოლოს სხვაგან მოვხდი. უამრავი პროფესია მოვსინჯა. მე შენაირი შემდგარი არ ვარ სამწუხარო და ალბათ მაგის იბრალია, რომ აი რაღაცა ესე ძალიან რომ გიყვარს და ბოლომდე მიყვები, მგონია რომ სულ სხვაა და თუმცა აი ახლა მგონია რომ ჩემი თავი ყველაზე მეტად ვიპოვე. იცი რატო? არ ვიღლები მუშაობის პროცესში. ვიღლები, მაგრამ მიხარი, აი ორშაბათი რომ არ გეზარება, სამუშაოს დაწყება რომ არ გეზარება, მგონია რომ აი წკაფ ეგ არის. შენი პროფესია შეიძლება შენც იღებს სიამოვნებას, მაგრამ ჩვენც იმდენ რამეს გვიყვები და გარდამოყოლისა ისეთი ემოცია და მოხტი მოდის, რომ არ ფიქრო თომა არასოდეს პროფესიის შეცვლა. აი ამოვედით ახლა ჩვენ ძველი თბილისის ყველაზე მაღალ ადგილას. და მე მაქვს აქ მოტანილი ძველი თბილისის ფოტოები. ეს არის 1671 წლის შარდენის მიხედვით. სად ვართ ახლა შემიძლია ეს საუკუნე. ახლა ვეგეთქვი. აი აქ. ხო. აი ყველაზე მაღალი წერტილი. აი აქ ახლა ჩვენ ზენახე. ზე მიხატული. ხო. აი თბილისური სახლი იყო, აი ასეთი დარბაზი, ასეც ქვია. შუქის წყარო ჰქონდა ძირითად ერთი, აი ნახე, ჭერი და ხო? ამოდის, ხო? ეს არის ფორაკიშვილების დარბაზი და სხვათა შორის ეს სახლი დღესაც არის შემორჩენილი, ყველაზე ძველი სახლი არის თბილისში. თბილისური ტიპის ქალაქი ესეთი იყო, როგორც იცი, აი ეხლა ჩვენ ხო ვიცი აივნები და აივნები, აივნები და აივნები. ხო, როგორც თბილისში. ხო, რაც არის ეხლა აქ, მაგრამ სინამდვილეში იყო აი ასეთი, უფრო მეტი იყო ბანი. აივნები შემოვიდა უკვე მე-19 საუკუნეში, მაგრამ აი მე-5 საუკუნიდან მე-18 საუკუნის ჩათვლით წაყვადი იყო ბანი. ჩემი სახურავი იქნებოდა მეზობლის ეზო. აჰა, და აქ რა გასწავლია? აქ იქნებოდა ყველაფერი, რა ვიცი, ქორწლებიც ბანზე იყო, დღესასწაულებსაც ბანზე. აუ, როგორ მომინდა? რაღაც აი ერთი თვალით შემაჭყიტა, ახლა იმიქაურ სიტუაციაში. ძალიან დიდი პრობლემა იყო თბილისის გაუნათებლობა. ნელი ქალაქი იყო, განათებოდა მთელი თბილისელები ჩიოდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ღამე კეიფებიდან ვინც მოდიოდა, ვიღაცა ვიღაცის ბანში ვარდებოდა, ვიღაცა ფეხსით ეხავა და ამაზე იყო ხოლმე დიდი საჩივრები, რომ მიხედეთ ამ ქალაქს, მიხედეთ ამ ქალაქს, ანუ ფეოდალურ პერიოდში გეუბნები. ზუსტად თავისი ხიბლი ეს იყო შეიძლება, რომ არიყო მთლად კეთილმოწყობილი, მაგრამ ვიღაცა თბილი, ხო. მეორე შემოსასვლელი თბილისს ქონდა აი აქედან, სხვათა შორის ამის კარიბჭეც არის შემორჩენილი და ამას ერქვა ბიღმის კარი. ეს უკვე იყო დასავლეთიდან შემოსასვლელი და მოდი წავიდეთ და ნახოთ ეს ბიღმის კარი. ნახოთ, შეგვიძლია ეს იმ ადგილას მივიდეთ? რა თქმა უნდა. ანა, თუ გიფიქრია შენს პროფესიაზე აი შემდეგ 10 წელიწადში საფუძვლი? აზრზე, თორმე, იმიტომ რომ აი
ასწელწაცი ერთხელ ვიცვლი ფაქტობრივად პროფესიებს. ახლა სადაც ვარ ძალიან კარგად ვარ, მაგრამ რაღაც მომენტში მგონია რომ ცვლილებები მომინდება და სწავლას ვაპირებ სხვათაშორის. შეიძლება ვითხრა რას აპირებ? კი, ბიზნეს ადმინისტრირებაზე, რომელიც საერთოდ არ არის ჩემ პროფესიასთან კავშირში, მაგისტრატურა მინდა გავაკეთო და აი ვიციება. იმედია აქაც იქნება სადაც ახლა ვარ, იმიტომ რომ კარგია რა. და აი ამ საუბარში ჩვენ მოვედით ანა თბილისის მეორე შესასვლელთან. ამას ერთა დიღმის კარი. ვიდეო ცოტა არიჭეა. ხო, ცოტა შორს გამოვიდეთ. ოკეი. და აი ასე შევხედოთ. აი ეს იყო თბილისში შესასვლელი. აი ნახეთ, თან დააკვირდი. ახლა როგორ გადმოდის ეს? ხედავ? და თაღი იყო. ო, თაღი კეთდება, მიხვდი? აქ მოდიოდა დასავლეთ საქართველოსგან, ანუ დასავლეთიდან მომავალი ყველა ქარავანი უნდა შემოსულიყო აი ამ კარში. დიღმის კარში, ამიტომაც კი აკავრობას დიღმის კარი. აი ეს არის ზოგადად ჩვენი ისტორია და მე როგორ ვუყურებ ამ ყველაფერს, რომ არის მართლა ისეთი რაღაცები, რასაც ხედავთ, მაგრამ ვერ ვამჩნევ. კი, ჩემი შემთხვევაც ეს იყო, თომა, ნამდვილად არ შემიჩნევა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, არა მხოლოდ ისტორიულ ძეგლებს, ზოგადად ვამბობ, რომ ადამიანები, რასაც ხედავთ, კარგი იქნება, რომ ვამჩნევებთ. და წარმოვიდგინეთ ეს სიტუაციები ისე, როგორც ჩვენ წარმოამდგენინე დღეს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ანა, რომ იყავით ჩემთან და დავათვალიერებთ ეს წინვალე ქალაქი. შენ მადლობა ამისთვის და უნდა დამპირდა რომ კიდე წავიყვან სადმე. აუცილებლად გპირდება. შევთანხმდით. შევთანხმდით.